გრიფიც საჯარო ჩვენ არ ვამჯობინებთ თუნდაც საუბრობთ ყველაფერზე რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ჩაერთე მოიფიქრე დაინტერესდი მოგვაწოდე იდეები და თემები გრიფიც საჯარო ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე როფირ დაピლეთერშია მე მისი წამყვანი ქეთისვანიძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახდა gahლავთ, სავარაუდოდ პოლიტიკური მოტივაციის მქონე სისხლის სამართლის და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა საქმეების სამართლებრივი ანალიზი, აგნიშნულ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს ახალგაზრდა იურისტ და ასოციაციამ ჩატარა კვლევა და დღეს გახდა ქუთაისში მოგვედ ადვოკატებთან შეხვედრა და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის gahkhlavt საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ამ პროექტის კოორდინატორი ხალბატონი ნინო გობრონიძე. მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მობრძანებისთვის. მიხარია ნამდვილად რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ და თან ყოველთვის თარი არის ის რომ პირდაპირ შეხვედრიდან წამოგიყვანეთ. ჩვენ 3 საათის განმავლობაში ამ საკითხებს განვიხილავთ და თქვენ ძალიან საინტერესო თემა მოგვაწოდეთ რაც ნამდვილად აქტუალურია დღევანდელ საზოგადოებაში ბოლო წლების განმავლობაში კვेदებებთან დაკავშირებით. მადლობას მოგახსენებთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მესალმებით ჩვენს ენას. ა ქავტონინო ესეთი ჩემი პირველი შეკითხვა იქნება ის რომ თქვენ დადეთ შესაბამისად ناشრომი აგდიშულთან დაკავშირებით კვლევა ბევრი სისხლის სამართლის და ადმინისტრაციული სამართლის საქმეები გამოიკვლიეთ და რა გახთა აგნიშნულის მიზეზი ანუ რამ განაპირობა ამ საქმეების კვლევა ამ ანუ მოკანასკენიტების გამოლובהში დაფიქსირდა საკმაო თვალში საცემი ტენდენცია, რომდესაც იგივე საპროტესტო აქციების შედეგად აკავებენ პოლიტიკურ ოპონენტებს და ხშირია ესეთი დაკავებები. საიამ და ხშირია საზოგადოებრივი ინტერესის ამ საქმების მიმართ და ხშირად ждება აჭვიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი დაიამკვლევაში მიმოიხيلا 2009 წლის აპროტესტო აქციების შედეგად დაკავებული პირები, მათი საქმემ სანარში და მან შინა ძალიან დიდი საზოგადოებრივი ინტერესი გამოიწვია. შემდეგ მოგვიანებით უკვე 26 მაისს განვითარებული მოვლენების შემდეგ და ზოგადად 2011 წლის მაისის აპროტესტო აქციების შედეგად გადავწყვეთ, რომ გკлау გაგვეკეთებინა მსგავსი კვლევა, სადაც შევისწავლდით აი საპროტესტო აქციებთან დაკავშირებულ опირта саქმეებს და დაივიწყეთ ეს იყო ამოსავალი წერტილი. თუმცა კლევის განხორციელების დროს გამოიკვეთა სხვა საქმეებიც, რომლებიც არ იყო დაკავშირებული, თქოე 2011 წლის საპროტესტო აქციასთან, მაგრამ ძალიან დიდი იყო საზოგადოებრივი ინტერესი და ჩანდა პოლიტიკური მოტივი. ყოველ შემთხვევაში, ჩვენთვის პოლიტიკური მოტივი პირთა დაკავის პოლიტიკური მოტივი სახეზე იყო. და სწორედ აი ეს საქმეებია შესული და მიზეზი გახლავთ ის რომ ზუსტადაც თვალში საცემი იყო ეს ტენდენცია რომ აკავებდნენ პირებს პოლიტიკური ოპონენტებს ხშირად საპროტესტო აქციების შედეგად და ძალიან დიდი იყო საზოგადოებრივი ინტერესი ასეთ საქმეების მიმართ. აა დაგეთანხმებით ქალბატონ ინო ეს ეხარათ განვიხილეთ იქ შეხვედრაზე ძალიან ბევრი საკითხები გაგვთქვენ ჩამოთვლილი ანუ აი ეს პრობლემები რაც არსებობდა მართლსაჯულებაში ზოგადად და აი ეს თალკეული თემები ჩვენ ადვოკატებს ხდებოდა ზოგს პირადად ანუ ხშირად საუბრობდით ამ თემებზე გამოochonda ეს თემებისაშკარაوزه, მაგრამ აი ეს დასკვნა რაც თქვენ دادეთ ეხლა, ანუ ყველაფერი ერთად თავმოყრილი ბოლო წლებში განვითარებულ მოვლენთა დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მისასმობელია და ჩვენთვის ადვოკატ და არა მარტო ადვოკატებისათვის, ზოგადად მოქალაქეებისათვის და იმპირებისათვის, რომლებაც უნდა იცოდნენ რა ხდებოდა. ჩვენებレმა მოქალაქებმა აქ ძალიან ბევრი საინტერესო იყო გასაკუთრებით ცისხლის სამართლის დარღვევებზე და რამოდენიმე მნიშვნელოვანი თემა გაქვთ თქვენ გამოყფილი და ელი ეს გახლავთ რომ პირის უკანონო დაკავებები ხდებოდა ფიზიკური ძალადობა თავისუფლების უკანონო აღკვეთაი ამ საკითხებთან დაკავშირებით როგორი დამოკიდებულება გაქვთ ანუ პირველი საკითხი ალბათ გახდათ ესკლევის ხო कि ეს ერთ-ერთი უნივერსალური პრობლემა და თარვა რომელიც გამოიკვეთა რამდენი მე საქმეზე სახეზე იყო პირის დაკავების დროს ზალის გადამეტება ფიზიკური ძალადობა და ფიზიკური ძალადობა დადასტურებულია როგორც დოკუმენტაციით, წერილობით, ასევე დადასტურებულია ვიდეო ჩანაწერებით, ვიდეო ფიჩ შესაბამისად არსებობს პკიცებულებები, რომ პირებს აღენიშნებოდა ფიზიკური ძალადობა და სამწუხაროდ რომ ფიზიკურ ძალადობას ადგილი ქონა პირთა დაკავების დროს და როგორც აღნიშნეთ ასევე სახეზეა იყო თავისუფების უკანონო აღკვეთაც იგივე თვაყიმი წვის საქმეში სამწუხაროდ მსგავს ფაქტს ქონდა ადგილი ალბათ საზოგადოებას ახსოვს რომ 26 მაისს გავრცელდა ინფორმაცია რომ წვის პენწვისის მონასტერთან მოხდა 23 პირიის დაკავება და შემდეგ მანქანებით ესე ვთქვათ თბილისში ჩმოყвана დაკავებულები თუმცა თვითონ თავად საქმის მასალების მიხედვით, აღნიშნულ პირთა დაკავება მოხდა 27 მაისს და 27 მაისს ან ამ დააკავებდნენ ოფიციალური საქმის მასალების მიხედვით მოხდა ამ პირთა მოწმის სახით დაკითხვა. თუმცა საქმის მასალებში მათი მოწმის სახით გამოძახების თაობაზე არანაირი დამადასტურებელი დოკუმენტაცია არ არსებობს და ეს წინაამდეგობაში მოდის, მათ მიერ ოფიციალურად გავრცელებულ ინფორმაციასთან შესაბამისად, როდესაც ეს პირები ყინწვიסיდან ჩამოიყვანეს თბილისში, როდესაც შეezღუდათ მათ გადაადგილების თავისუფლება, უკვე მოხდა მათთვის თავისუფლების შეზღუდვა, თუმცა როგორც უკვე თქვი ოფიციალურად დაკავების სტატუსი, დაკავებული სტატუსი მინიჭეთ მოგვიანებით და შესაბამის პერიოდის ანა მინიჭებოდა, რა თქმა უნდა, ეს უკანონო იყო. დიახ, სამართალდამცავი ორგანოების მიერ, რა თქმა უნდა, დაირღვა. დიახ, და იგივე ფიზიკური ძალადობის ნიშნები ძალიან ბევრ დაკავებულ სამსახმეში აღენიშნება ფიზიკური ძალადობის ნიშნები და როგორც უკვე თქვი, ვიდეო ფირზეც კი არის ეს დაფიქსირებული და დოკუმენტაციაში. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი შედეგია და აღნიშნული აღარ უნდა განმეორდეს. აღარ და განმეორდეს და აი ამ საქმეებზე იგივე როცა ფიზიკურ ძალადობას კონდა ადგილი, უნდა დაწቀებულიყო მაშინ გამოძიება და მხოლოდ დაcomez daiწყო აუცილებელია რომ დაიწყოს გამოძიება, იგივე თქვა და რასათანდამოყprobs მუხლით ესე თქვა და რა თქმა უნდა დაისაჯონ ის პირები, რომლებმაც რასათანდამოყprobsში მიიღეს მონაწილეობა. აი შემდეგი საკითხი გააღდათ, აი ანუ ამ ურთიერთ გამომრიცხავი მткиცულებები და ხოლო დაღიარებითი ჩვენებები მткиცების arasakmarisi სტანდარტი, ანუ ეს ერთერთი საფუძველი გააღდათ, თვითონ აი საბურთალო დამცავი ორგანოების მეერე, იმიტომ რომ ხშირა ძალიან ბევრ საქმეში დომინირებს აღიარებითი ჩვენებები და არა დაუშვათ სხვა სახის მსწიცულებები. ჩვენს კვლევაში შესულია 21 სისხლის სამართლის საქმე და ეს საქმები ჩვენ დავაჯგუფეთ რამდენიმე კატეგორიად, მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა კატეგორია ყველა საქმეში გვხვდება. აი ეს პრობლემა, რომ არ არსებობს დამაჯერებელი მტკიცებულებები. ძირითადად საქმეში არის წარმოქმნილი პოლიციელთა ჩვენებები, რომლებიც დაზარალებულებიც არიან ამ საქმეზე შესაბამისად, მათი ჩვენებებისადია. ცირკულიერ გამონცხად ყოჩავით არის, იდენტურიც არის, ურთიერთ გამონცხად ასევე წინამდებობაში მოდის ხვა მტკიცებულებებთან, არის აღერებდი ჩვენებები, როგორც უკვე აღნიშნეთ, და საპროცესო შეთანხმობები დადებული, საბოლოო ჯამში არის მტკიცების ძალიან დაბალი სტანდარტი და უნდა აღნიშნოს იგივე, თქვა პოლიციელთა ჩვენებებში, ანუ გავშევთ მინდა რომ აღვნიშნო ჩვენებები არის, შეიძლება ითქვას რომ თითქმის იდენტური და რიგ შემთხვევაში განსხვავდება მხოლოდ საიდენტიფიკაციო, პოლიციალთა საიდენტიფიკაციო ნიშნით, რაც და მერწმუნებით ალბათ რომ ორმა ადამიანმა შეუძლებელია ერთდიივე მოვლენა აღწეროს ერთი და იგივე სიტყვებით და სიტყვათა წყობით თუმცა გეთანხმებით თუმცა ჩვენ მიერ განხელოს საქმეებში ეს ძალიან ხადი იყო ყოველ მეორე საქმეზე ზუსტად ესეთ იდენტური ჩვენებებია უფრო მეცაც გეტყვით ერთ საქმეზე არის ორი პოლიციელის ჩვენება და ერთი რიგითი მოხალხე რომელიც შეესწრო ფაქტს საქმის მასალების მიხედვით და რატომღაც სამივე ადამიანი ორი პოლიციელი და ერთი რიგით მოხალხე და ერთი და იმავე სიტყვებით და სიტყვათაწყობით აღწერს მოვლენათა განვითარებას და გამოძიების მოწულობასთან დაკავშირებითაც მინდა ვთქვა რომ გამოძიება არ არის სრული მოწულობით ჩატარებული თითქმის არცეთ საქმეზე გამოძიებას არ აქვს მოპოვებული ის პკიცებულებები რომლებიც რეალურად დაადასტურებდა პირის ბრალეულობას ეს არის ძალიან თვალში საცემი პრობლემა და ძალიან სამწუხარო. პირიქით შემდეგ აი ამ ესე თქვათ სუსტი მწკისებლების საფუძველზე სამწუხაროდ სასამართლო თავის გამამტყუნებელ განაჩენს ა ართნობს ამtildebulebobs. აი, მხირად არის საუბარი, ნუ აი, რადესაც ხა ჩვენებებს ზე საუბრობთ ჩვენ და აغيარები ჩვენებებსზე, რომ აი, აغيარებიტი ჩვენებები ძირთადად აი, იზულების ფაქტორი მოქმედებდა ამ დროს, აი, მხირ შემრთხვაში იყო წამება, ასასტიკი რა ადამიანური მოპყრობა. აი, თქვენს კლევებში რამდენად გამოიკვეთა ეს, ანუ რამდენად გახდა იზულება ამ აغيარებიტი ჩვენებების საფუძველი. ეს ترى, შესაძაც ზოგადაд ჩვენს ქვეყანაში ძალიან პრობლემურია სისუფთავის მარცსაჭულება, არსებობს ძალიან ბევრი პრობლემა. ამ და ესე ვთქვათ ჯაჭვი იყო ესეთი, როდესაც ციხის კადრები გავცვალდა ალბათ, თუ ვინმე შეპარებოდა მანამდე ეჭვი, რომ араსთან და მოკლენობდა, ან ყოყმანობდა, ალბათ ყველა ეს ეჭვი გაუკრადა. რო წარმოვიდგინოთ წერე, შესაძაც პირის ესე ვთქვათ ხდებოდა ბრალის წარდგენა შემდეგ მისი მოთავება გლდანში და იმპირობებში, რა პიროებში ჩვენ კარგად დავინახეთ მიმყოფებოდა პირი და შემდეგ საპროცესო შეტახმებით სრულდებოდა ეს საქმე. ალბათ ეს ჩაკეტილი წრე ძალიან კარგად მიუ и текстурамдеят махенджи იყო ზოგადად ეს პრაქტიკა და ალბათ ის პიროები რომლებიც იმყოფებოდნენ გდანში იმპერიებში მათთვის საუკეთესო გამოსავალი სწორედ საპროცესო შეთანხმების და აღიარებითი ჩვენება იყო შესაბამისად ყველა საპროცესო შეთანხმების მმართველ შეიძლება გაჭდეს აი ამ ყველაფრის საფუძველზე რა თქმა უნდა ეჭვი იგივე აღიარებითი ჩვენებების მმართველად ჩვენს კლევაში ასევე შეສულია ფოტო-რეპორტაჟთა საქმე და თქვენიც ძალიან საინტერესო საქმეა ამ კადრების გაცვლების შემდეგ გავცვლდა ასევე ამ პირთა ესე თქვა და ჩვენებები რეალურად სინამდვილეში რაც ochonda ადგილი აი ნინო აი გდანზე როდესაც საუბრობთ ახლა თქვენ ის გდანის ციხეში არ ხდებოდა მარტო ანუ დადასტურებულია ეს საბადა ქუთაისის ციხეში სხვა და სხვა ციხეებშიც და მის მткиცებულებები არსებობს და თავდადასარალებულები საუბრობენ ამ თემაზე და რა თქმა უნდა სამწუხაროა ეს ფაქტი და ვფიქრობ და ვთვლი და მჯერა რომ აღარ განმეორდება ну წვენა მაქვს მინდა რომ მჯერათ რომ აღარ განმეორდება აღნიშნული ფაქტები და თქვენ ახლავე ყურადღება გაამახვილეთ შეხვედრაზე აი კმედების კვალიფიკაციაზე, ანუ ხშირად ხდებოდა კმედობების არასწორი კვალიფიკაცია, აი აغნიშულთან დაკავშირებით ა რა რა იწევდა ამ ყველა ფერს ანუ რატომ ფდებოდა ეს ა კი გიპასუხებთ უბრალოდ მინდა აღნიშნო რატო გამახვილე გლდანზე ყურადღება ეს იყო სისტემური პრობლემა არა სათანადო მოპრობა და ხდებოდა რომ ხო გდანში ამის სხვა დაწესებულებებში მაგრამ გდანი არის ყველაზე ნიშანდობლივი იმიტომ რომ დინასარパティმრობაში პირები იმყოფებოდენ სწორედ გდანში და აი ამ პერიოდში ხდებოდა მათთან საპროცესო შეთახმების დადება და ამიტომ ეს იყო ის ადგილი სადაც ისინი იმყოფებოდენ სანამ შესაძლო მიიღებდა გადაწყვეტილებას და ამიტომ ის განსაკუთრებულად პრობლემური გლდანის პირობები, რაც შეეხება კმედების კვალიფიკაციას, რამ დროდადრო შემთხვევაში ჩვენ მიერ შესწავლებულ საქმეში გამოვლინდა, რომ ერთი კმედება დაკვალიფიცირდა ორჯერ შესაბამისად პასუხისგებლობა კოთ გაიზარდა რაც ყოველ დაუშვებელია მეორე ერთიქმედებისთვის არ შეიძლება პირს დააკისრო ორმაგი პასოფიის გეკობა დიახ ეს არის სამსდაური ძალიან სამწუხაროა თუმცა ჩვენ მის შესავ საქმებში ამას ადგილი კონდა ნინო აი თქვენ ახსოვე ყურადღება გაამახვილეთ რომ ძირთა დანაშაულ აი ცესასროლი იარაღი შეძენა შენახვა ნარკოტიკულ დანაშაულზე აი ხிறათ ხდებოდა პროვოცირება ამ დანაშაულობების თვითონ სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან და ეხა ბატუკატების შეიძლება საუბრობენ ან თემაზე. ანუ ამ საკითხთან დაკავშირებით რა რა დადეთ თქვენ? და ახსანად პროვესზე გადავიდოდე და მინდა აღნიშნო რომ ცეცსას როლი იარაღი ასე ნარკოტიკული დანაშაული ეს ის დანაშაულებია რომელთა ძირითადად ხდება ხოლმე საპროტესტო აქციების შედეგად ან საპროტესტო აქციებთან დაკავშირებულთა ერთად დაკავება ეს საკმაოდ თვალში საცემი ტენდენცია და არამხოლოდ ამკლევის ძроз არამედ წინაკლევის ძрозაც ეს გამოიკვეთა ასევე ასე ვთქვათ ერთის სცენარი წარმოივარდება ხოლმე კიე ნარკოტიკული დანაშაული თქვათ გამოძიების დაწყებიდან სასამართლო განხილვის ეტაპის ჩათვლით მახასიათებლები ინდივიდუალური ერთ პარახასიათებს სამწუხაროდ ამ საქმეებს რაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრ ეჭვს ბადებს ამ საქმეთა საქმეებთან დაკავშირებთ რაც შეეხება პროვოკაციას კი ერთ-ერთ საქმესთან დაკავშირებით ეს იყო ცესას როლი იარაღთან დაკავშირებით კონტროლირებადი მიწოდებით პოლიცია მიაწოდა დასარეგისტრირებად უვარგისი იარაღი რაც უკვე იმას ნიშნავს რომ შეუქნა დანაშაულის ჩადენის აი ესეთ კოდი წინა პირობა და რაც რა თქმა უნდა დაუშვებელია და დანაშაულის პროვოკაცია თითლება. ანუ ეს საქმებიც ეხლა თქვენ რაც გაგკטკლევა გაკეთებული ძირითადად 2011 წლის 26 მაისის საპროტესტო აქციებსახება და იმ ადამიანები რომლებიც დაკავის ძირითადად ბრალდება იყო იმუხლებით რომელიც აი ცესსასროლი ირაღის შენახვა და ნარკოტიკული დანაშაულ შეტება. ისი აქვს სხვა მუხლებიც თუმცა საკვა ტენდენცი საკმაოდ თვალში საცემია და დამახასიათებელია ესე თქვა და პირთა დაკ ბაც შესასრული არაღი და ნარკოტიკული დანაშაულის ბრალდებით, თუმცა არის სხვა ბრალდებები, რომელიც ასევე შეესულია ჩვენ საქმეში, გუე ჯარმთელობის დაზდიანება და ასევე ძალიან დამახასიათებელი არის პოლიციელისათვის ძინამდეგობის გაწევის ბრალდება. შელეთ ხდება კი ნამდვილად მადლობთ ნინო მაყურებელს შევახსენებთ რომ გადაცემა გრიფიც აჟარვა პირდაპირ ეთერში ჩვენ დღეს განვიხილავთ სavarautot პოლიტიკური მოტივაციის კონსისხლის სამართლისა და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა საქმეებს აღნიშნული საკითხთან დაკავშირებით ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მოამზადა კვლევა და ეს საკითხები ძირითადად შეეხება 2011 წლის 26 მაისის საპროტესტო აქციებთან დაკავშირებულ დაკავშირებებს დაკავებულ პირთა საქმეებს რომელთა შესწავლა სწორედ კასტა იურისტთა ასოციაცია თვლის, რომ ამ დაკავებების მასიურმა ხასიათმა გადააწყვეტინა, გარდა ამისა, კვლევაში მათ გადმოსცეს ეგრეთ წოდებულ ფოტო-რეპორტიორთა და კიდევ რამდენიმე საქმე, რომლებიც მართალია არ უკავშირდება მაისი საპროტესტო აქციებს, თუმცა მონიტორინგის მიმდინარეობის პროცესში გამოვლინა და სახაზიო დაკავების პოლიტიკური მოტივი. ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ რამდენიმე წუთი დავbrunდებით პირდაპირ ეთერში, რეკლამა გრიფიც აჯეროს ეთერში. საჩუქარი ყოველას აქცია გრძელდება შეიძინეთ ნებისმიერ მაღაზიაში 2 ლიტრიანი მუდი ჰერცოგი გერმანული საიუბილეო 15 ან არგო ექსპორტი და მიიღეთ საჩუქრად 1 900 მლ საიუბილეო 15 მოიثოვე შენი კუთვნილი საჩუქარი ნებისმიერ მაღაზიაში საჩუქარი ყოველას კასტელ საქართველოსგან კასტელ საქართველო ძველი ქალაქის ღის ეთერის გენერალური სპონსორი рис ეثيرის სპონსორია სავაჭრო ცენტრი 4იანი. ქצור შეიძლება შეძინოთ სამშენებლო და მოსაპირკეთებელი მასალები, ან კომფორტულად მოაწყოთ თქვენი ბიზნეს ინტერიერი. გთავაზობთ კარბოლოქს, სამშენებლო და დეკორატიულ აგურსა და ბლოქს, სადარბაზოსა და შიდა კარებებს, შეკიდულ ჭერს, პარკეტს, შპალერს. 4იანიში ინტერიერისთვის შეიძენთ მისაღების საძინებლის სამზარეულოსა და აბაზანის ავეჯს, საოფისე სამარძლებსა და მაგიდებს, სანათ მოწყობილობებს. სავაჭრო ცენტრი 4იანი, ქუთაისი, მგუნავას ქუჩა ნომერი 13. არ რეკლამო სტუდია ფრეიმი გთავაზობთ ყველა სახის არეკლამა მომსახურებას განათები ტი რეკლამები დიოდის ნეონის გარეკანათების არეკლამო აბრები ფსუბუქი გადახურვები არეკლამო ფინიშები და აბრები ბანერებისა და 스티კერების ბეჭდვა მისაწებებელი რეკლამა არაკალის ცებადი ფირმით მისამართი თამარ მეფის 11 გოგებაშვილის და თამარ მეფის კუჩის ქუჩის კვეთასთან ტელეფონი 0790603070 Самшенебло компания Дизайн комплексი ქთავაზობთ საცხოვრებელ ფართებს განახლებულ აღмаშენებليس გამზერწე პალმების ხეივანში კვადრატულ მეტრს 350 დოლარიდან бенზინგასამართვის ადგურის მოპირდაპირე მხარეს შეიძლება bina დღეს და ისარგებლე უპროცენტო განვადებით 5 წლის მანძილზე დაგვიკავშირდით 0431 26 32 32 სამшенебло კომპანია დიზაინ კომპლექსი მიიღე მონაწილეობა თველი ქალაქის sms <small> შოუში 1.g და ისარგებლე უხსასო SMS მომსახურებით. ჩაერთე, მოიწოვე new order SMS-show და თანაშუიც და წაიწერე. და بسمერამი და بسمერ ტრანსპორტი Radio zweni Khaled. Ich auch nach Komforts sucht artaus. Grifitsajaro, ჩვენ არ ვამჯობინებთ თუნელს,ສາუბროთ ყოლაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ચાერთე, მოიფიქრე დაინტერესتي, მოგვაწოდე იდეები და თემები. Grifitsajaro, ჩვენສາუბროთ ყოლაფერზე. და ვბუნდით ჟურნალ გადასარადოს მენალო პოეთერში შეგახსენებთ გადაცემის თემას ეს არის სავარაუდოდ პოლიტიკური მოტივაციის კონექსში სამართლის და ადმინისტრაციული სამართლის საკითხები ის განხილვა და აღნიშნულ თემაზე სასაუბროთ ჩვენ მოვიწვით ახალქას და იურისტთა ასოციაციის ამ პროგრამის კოორდინატორი ქალბატონი ნინო გობრონძე რომელიც ძალიან საინტერესოა საუბროს აღნიშნულ კვლევაზე და განვაგზოთ ახლა თემას და გადაავედით აი ყველაზე ესეთ კვადაღებ თემაზე ეს არის აპროცესო შეთახმობების ინსტიტუტი. ნუ რამდენი წელია უკვე არსებობს აპროცესო კოდექსი ეს ისა ეს ინსტიტუტი თვლიან რომ საკმაოდ წარმატებულია რაღაც ნაწილი თვლის ადვოკატების რაღაც ნაწილი თვლის რომ ბევრი საპროცესო შეთხმობა გაკეთდა ისე რომ ანუ არ იყო ამის საჭიროება და ყველა სახის დანაშაულზე არ შეიძლება რომ საპროცესო შეთხმობა გაფორმდეს ამ საპროცესო შეთხმების ინსტიტუთან დაკავშირებით აი პოლიტიკური სიტუაციის შეცოსთან დაკავშირებით კიდევ გაჩნდა კითხები იყო საუბარი ხომ არ ამოვიღოთ ეს ინსტიტუტი საერთოდ და რაღაც და ბევრი მოსაზრება აი თქვენი აზრი მაინტერესებს ქენ კვლევაში რა გამოიკვეთა, როდესაც შეიძლება ისწავლოთ აღნიშნული ინსტიტუტი, რაც ახის დარგოვები. ა საპროცესო შეთანხმება ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ეს ინსტიტუტი როგორც ასეთი არ არის ცუდი, უბრალოდ საქართველოს ძალიან მახინჯი პრაქტიკით მიმდინარეობს საპროცესო შეთანხმების გამოყენება და მახინჯა და ბოროტად ხდება ესე თქვა საპროცესო შეთანხმების გამოყენება. ქენსკლევას შესწავლის საქმეთა უმეტესობაზე მოხდა საპროცესო შეთანხმების დადება თუმცა როგორც მანდ ვთქვი თუ გავაანალიზებთ ზოგადად მarctsajulobis მხრიემ decontamination-სა საქართველოს ვისცხლის სამართლის კუთხით ყველა დადებულ საპროცესო შეთანხმებაზე chideba რაღაც ლეგიტიმური ეჭვი, resapudzualze რა მოტივით და რატომ ოხთა ამ საპროცესო შეთანხმების დადება. რაც შეxlabel ჩვენს კლევას შესაკმეებზე უმეტესობაზე საპროცესო შეთანხმება არის დადებული და უმეტეს მათგანზე chideba გარკვეული ეჭები. მაგალითად საპროცესო შეთანხმების დადება ჯაშუშობის მხრიდან დაკავშირებით, როდესაც ჯაშუშობა შეედება პირსბრალი э этот серьёзный даннашал, который сейчас Джашушובה, в этом случае, албат ძალიან карगात უნდა ითანამშრომლოს პირმა, გამოძიებასთან მიეაწოდოს გამოძიებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია და მტკიცებულება, რომ თქვათ გამოძიებას უღირდა საпроцеსო შეტარქმების დადება Джашуშთან. თუ კი ეს პირი დადასტურდება, რომ არის Джашуში. ამ ფოტო რეპორტიორთა საქმეში სწორედ დაშუშობა გახდა ძირთადი ბრალდება, თუმცა რეალურად არ ჩანს როგორი თანამშრომლנס ამ პირებმა მიეწოდეს თوار არ მიუწოდებიათ არანაირ თქვა ეს ინფორმაცია. ანუ გვე ფოტოები ხო? მე არ გូលისხმო პერტმანეთზე თქვა ინფორმაციის მიწოდებას, როცა უკვე ყველა პირი დაკავებულია. რო ეს რეალურად არ არის თანამშრომლობა, როცა ყველა პირი დაკავებულია, არ ცებობს თქვა რაღაც ინფორმაცია. შესაბამისად, ამ საქმეზე რო გაფორმულიყო საპროცესო შეთანხება, რეალურად ამ პირებს უნდა ეთანა შომლად რაც არ მომხდარა შესაბამისად და მათ გათავისუფლება მოხდა დარბაზიიდან ვე შესაბამისად რა თქმა უნდა ճდება ეჭვი საპროცესო შეთანხმების დადებასთან და მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით ასევე ზოგადად საპროცესო შეთანხმების მიზანი ეს არის სწრაფი მართცავლობა გამარტივება კი გამარტივება სწრაფი თუმცა იყო რამდენიმე საქმე სადაც საპროცესო შეთანხმება გახდა საქმის გაჭიანურების საფუძველი და ახაც რა თქმა უნდა ճდება ეჭვი საპროცესო შეთახმების რეალურ მიზანთან დაკავშირებით ჩვენ როდესაც საერთოდ ზოგადადსა ვსაუბრობდით ამ პროცესო შეთანხმების ეს სულ აი მხيرად დაისმის ესეთი შეკითხვა ეხა იურიდიული დახმარების სამსახური ძირითადად და პოტაროდესაც თავში დააკავდნენ პირს იურდიული დახმარების სამსახურთან ხდებოდა პროკურატორის მიმართ და ხშირად იყო რომ აი საпроцеსო შეთანხმების ძირთადად აფორმებდნენ ისინი თუმცა სხვა ადვოკატებიც მაგრამ ძირთადად როდესაც ესეთი თემა გამოიკვეთა და ხშირად აი ყო ისეთი საქმეები, სადაც არ შეიძლება და საპროცესო შეთხმების დადება. ეხლა თქვენ კლევაშიც ჩანს, რომ აი ჯაშუშობა, ჯაშუშობაზე არ შეიძლება უბრალოდ საპროცესო შეთხმება დაიტოს. ეს არის საკმაოდ ძიმე კატეგორიის დანაშაული, სხვა სპეციფიკა აქვს, აი არამარტო რაღაც სისხლის სამართლებრივი კუთხით რო შეხვეტოთ, თვითონ საზოგადოებრივი ინტერესთანაც გამომდინარე, სხვა სხვა ტიპის დანაშაულია. და ამ ხრივადაც აი ლაფსუსი ხა დაემთხვა ამ შემთხვევაში ქვა იმოსაზრებები და ადვოკატების მოსაზრებები და იმედია აღმოიფხვრება ეს ისა და გაითვალისწინებენ მე ძალიან მომეწონა ის რომ აი ამ შეხვედრაზე რომელიც ახლა დღეს თქვენ მოაწყვეთ ქუთაისში შემდეგ სხვადასხვა რეგიონებშიც გაგვთ, ანუ ადვოკატებს, საზოგადოების წარმომადგენლებს და აი პროკურორებს გახნენ დღეს შეხვედრაზე მოწვეულები და მობრძანდნენ ისინი და ეს საკმაოდ თვლი რო წინгадаთგმულიnabla-giა უკვე, ვინაიდან დიალოგის რეჟიმში ურთიერთობა იგივე სისხლის სამართლის პროცესის მოწესრიგების საკითხი, პერი საკმის მოგვარების საკითხი, ანუ ამ საკითხების მოგვარების წინгада მულინა ბიჯია და რა თქმა უნდა ეს საზოგადოება სწადგება ხო ეხლა არ შეიძლება ცალკე ადვოკატებმა იყვირონ ცალკე პროკურორებმა ცალკე კიდე თქვენ და რაღაც ერთობლივად უფრო მოგვარდება ეს ლაფსუსები რომელიც არის კანონდარებლობაში და შემდეგ თუ ამ შეჯერებულ ინფორმაციებს კანონდალებებს გაითვალისწინებენ და მე ვიცი რომ თქვენ ბევრ რეკომენდაციას ითვალისწინებს კანონდალებო ორგანო და ეს ნამდვილად მისასალმებელია. კი, იგივე ხელისუფლების წარმოადგენთა დასწრებასთან დაკავშირებით, მეც მინდა, რომ ხაზი გაუსვა, სამწუხაროდ ძალიან ბევრ შეხwebdriver-საც აიამართავდა შეხwebdriver-ებს, ახალ ხელისუფლების წარმოადგენლები არესტრებოდნენ და ასე ვთქვა, დიალოგი შეუძლებელი იყო მათთან. დაც საქსნובლად გამოსწორდა, ახალი ხელისუფლების პირობებში რაც მისასალმებელია. ჩვენ ამ კლევის პრეზენტაცია გავაკეთეთ თავდაპირველად თბილისში. онцай декембер сай кук кое икнун асат кое хэисулэба иго цармодгэнили κούშუნქონდა ბათუმში და იგივე შემიდგა დღესაც თქვენც აღნიშნავთ რომ ძალიან მისასალმებელია უფრო საინტერესო და ჯანსაღია ოდესაც სხვადასხვა აზრის ესე თქვა შეგვიძლია დისკუსია მხარეს იმიტომ რომ რა თქმა უნდა არსებობს სხვადასხვა მხარე და ყველაფერი ამისათვის საჭიროა ძალიან ჯანსაღი დისკუსია და მისასალმებელია ეს ყველაფერი იმიტომ რომ ზუსტად კონსტრუქციული დიალოგის საშუალებით ხდება ძალიან ჱეური საკითხის გადაწყვეტა და იგივე რეკომენდაციებს ჩვენ ამ კლავის პროცესში შევიმუშავეთ გარკულ რეკომენდაციები და წარუდგენთ და ასევე ზოგადად საია ამხრიው ძალიან აქტიურია და ყოლა მიმართულებით ცდილობს რომ რეკომენდაციები წარუდგინოს შესაბამისად. აი ნინო, ერთი საკითხი, ერთმა საკითხმა გაიჟღერა და სხვა და შორის პროკურატურის წარმომადგენლებից გამოეხмаურენ ამ საკითხთანავე ტიპოზიცია, ხონდა ის ხო განრიდებაზე, ანუ განრიდების თქვენ გაქვთ ესეთი პოზიცია რომ განრიდების მიზანშეწონილების tausabutebloba da eseki garkveuli echvebi arsebobda sakmis tsarmeobis karolierebis mimart. da nu tquen tquen pozitsia gamokhatet prokuraturam kidi tavisi chota ganxsvobuli pozitsia aghnishul tandakavshirebit. anu es ganridebis instituti shedarebit akhalia sisklis samartlis protseshi da ai ram moitan am instituti shemogebam albat tquen ეკანრიდება ეს არის შედარებით ახალი ინსტიტუტი და ძალიან კარგი, მისასალმებელია და ეს ჩვენს კლევაშიც არის აღნიშნული და სხვათა შორის ერთ-ერთი საქმე რომელიც ჩვენს კლევაშია შესული, როგორც დღეს ვისაუბრეთ და ასრულდა განრიდებით, რაც კარგი და მისასალმებელია, თუმცა ამავდროულად არ უნდა გაჩთეს იგივე განრიდებასთან დაკავშირებით განრიდების გამოყენების მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით გარკვეული კითხვები და ზუსტად ეს კითხვები გაჩნდა ჩვენს კლევაში და ამ ამხრივ ochonda <muchos> დღეს დისკუსია მე მესმის, თქვა იგიო პროკურატურის წარმომადგენელმა, აღნიშნა, რომ ცოტა რთული იქნება ყოველ შემთხვევაში დაასაბუთო, რატომ მეუბნები უარს ამავდროულად ჩვენ თავიდან უნდა ავიცილოთ შერჩევითობა. შერჩევითი მარცხი. შესაბამისად გარკვეულ წილად გადაწყვეტილებები უნდა იყოს დასაბუთებული, რომ თავიდან ავირიდოთ ეს პრობლემები. აი ერთერთი საკითხი ასევე იყო, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ როდესაც აი კვლევას აწარმოებდით, იგივე რეპორტიორთან საქმები რაღაც პერიოდის განმავლობაში არ იყო გასაჯაროებდი, ანუ გრიფიტ გრიფიテッド ამ საქმეებს და არ შეგეძლოთ, ანუ იურისტებს არ შეეძლოთ შესაბამისად გაზნობა და საქმის მასალებს და ეს მხოლოდ ფოტო რეპორტიორთა საქმეებზე იყო თუ მასიურად ხდებოდა ამ საჯარო განხელვის პრინციპის დარღვევა ამ საქმეებზე როგორ აი ბოლო პერიოდის კვლევამ რა აჩვენა ჩვენს კლევაში დირიტად ეს პრობლემა დაფიქსირებული ამინც ფოტო რეპორტიორთა საქმესთან მიმართებით. ჩვენ თავიდანვე ვიცით, როდესაც ამ საქმეს კლევაში შესწალა გადავწყვიტეთ, რომ შეზღუდულები ვიქნებოდით, იმიტომ რომ საქმე საქმის მასალები იყო გასაიძულოებული. ა თავიდან ყველა მასალა ესე ვთქვა საქმის მთლიანი მასალა თუმცა შემდეგ გარკვეულ მასალას მოეღზნა საიდუმლო საიდუმლო და რაც რა თქმა უნდა არისო საქმე ის ისათვის რომ კლევა თუ ყოფილი კლევა ჩაგვეტარებინა მაგრამ ვითაც დაინტერესდით ეს იყო აქტი რომლითაც მოხდა საქმის მასალების გასაიდუმლოება ეს აქტი თავისთავად უნდა ყოფილიყო საჯარო და აქტი არის საინტერესო იმხრივ რომ უნდა ჩანდეს დასაბუთებულობა რატომ გადაწყიტეს დიახ რატომ რა იყო საჯაროება იმის საქმის მასალები გასაიდუმლოებული იყო. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ თუ ეს აქტი გექნებოდა გარკვეულ წილად შეგვეძლო საზოგადოებისათვის ინფორმაციის მიწოდება, მითუმეტეს ਇਸეთ საქმეზე, როგორც იყო ფოტოჟურნალისტების საქმე, მის საზოგადოებრივ ძალიან დიდი საზოგადოებრივი ინტერესი. და ეს აქტი მოვითხოვეთ შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომელმაც გითხრა, რომ საქმის მასალები გადაგზავნილი იყო თავის საკოლეგას სამართალში და მას ეს აქტი არ გქონდა. და თвірისა ქალაქის სამართლმომკი სრულიად უკანონოდ გვითხრა უარი აქტის მოწოდებაზე საფწველი გახდა თის რომ თავადეს აქტი წარმოადგენს სახელმწიფო საიდუმლებას. ანუ ცოტა ლოგიკურია რომ აქტი რომც მთაცხ მოხდა განმასალების გასაიდუმლობა თავადეს აქტი წარმოადგენდეს სახელმწიფო საიდუმლოს. ანუ ამაგჯი უნდა ყოფილიყო დასაბუთება თუ რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. აი, ახშემ დაკი საკითხი გახლავთ, აი მткиცებულების წარდგენასა და განხილვაში დაცვის მხარესაც ის ხელშეშლა და თალასწორებისა და შეჯიბრობიტობის პრინციპის დარღვევა, რომელიც ძალიან აქტუალურია, ახლა იმედია უკვე საკითხი აღარ იქნება, ანუ ჩვენი მხარე დაცვის მხარე ძალიან შეზღუდული იყო ამ საკითხთან, როდესაც შეხვედრაზე საუბრობდით Give a chance-ს, ატო დევნის საკითხი დაამდე ლათიყო ეს პრაქტიკაში და თბილისში განსახუთრობი, თუმცა რეგიონებში საქართველოს გუთაიშის ხდებოდა ეს ანუ არათანაბარი მდგომარეობა გახდათ ანუ მართსაჯულების განხორციელების დროს ანუ პროკურატურას კონდა გაცილებით მეტი სხვა ანუ აბსოლუტურად სხვა საფეხურზე იდგა და დაცვის მხარე იდგა აბსოლუტურად სხვა საფეხურზე და ეს რა თქმა უნდა კვალიფიკაციას და გამოსილებას არ შეეხებათ ანუ ეს იყო რაღაც არათანაბარი დამოკიდებულება კიდევ ნამდვილად ჩვენ საქმეებშიც გამოჩდა მხარეების არათანაბარ მდგომარეობაში ჩაყენება, აა სამწუხაროდ შესაძლებელი იყო ნებისმიერ შემთხვევაში საკმაოდ მიკერძოებული ბრალდების ხარისმიმართ და გარკვეულ პრობლემებს წინაამდეგობებს, თუქუათ უქმნი და იგივე დათვის მხარეს და ფიქსირდა რიგის შემთხვევები, როდესაც იგივე ბრალდება მ არ მიაწოდა გარკვეული მასალები დაცვის ხარეს შეეოქნა ესეთი ბარიერი ხელოვნურად, გამაც რა თქმა უნდა დაცვის ხარეს შეეოქნა პრობლემები საქმეანობის კარგად განხორციელებაში, მაგალითად გავრცელდა გარკვეული ვიდეო ჩანაწერი ოფიციალურად რომ ელტ ბრალდების მხარეს ქონდა, შემდეგ დაცვის მხარეს ხო აბრალდებასum გადაეცა ეს ვიდეო მასალა, თუმცა ბრალდება მოარი განუცხადა და იმოტივით რომ ასეს მასალა არ ქონდა, ماشي, ოთხდესაც მისმია ოფიციალურად რამდენიმე დღის წინ, თქუთ, აა გავრცელდა ეს მასალა. ასევე სასამართლოს მასალა. დაუმალა, დაუმალა, ფაქტიურად დაუმალა ეს მასალა. მ ასევე თქუთ სასამართლოს ხრიდან აა ქონდა ესეთი ადგილი, ესეთ рамეს ადგილი, ოთხდესაც ძალიან მიმანიშნებელი კითხვის დასμαხდებოდა ბრალდების ბრალდების ხარისხიერ, აი ძალიან კაფიო და კარგად ჩანდა იმ კითხვებში პასუხი. ძალიან მიმანიშნებელი იყო, ლოგიკურია რომ ასე დროსაც ხარემ უნდა მოიხსოვოს გავსი კითხების განრიდება და მიხოე იმცა რომ რამდენიმე კითხვა იყო ესეთი, ეს ეხება აჭარის ტელევიზიის ინციდენტთან დაკავშირებულ საქმეს და დააცვის ხარემ მოითხოვა ყველა ამ კითხვის განრიდება, ყველა ამ შევამთგომობაზე უარი ეთქვა. აუ ვარიეთქვა სასამართლოს მიერ და კიდევ ერთი მაგალითი მთა მოვიყვანო იგივე ამ ტელევიზიის საქმეში როდესაც სასამართლომ გამოიჩინა მიკერძოებულობა და კანონი არასწორად განმარტა აჭარის ტელევიზიის საქმეზე საქმეა, სადაც ნებისმიერ ვიდეო მასალას შეიძლებოდა არსებითი ნიშნულობა ქონოდა საქმისათვის, იმტომ რომ ზუსტად იმ ინციდენტს მიმდებარე ტელევიზიის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარე მოვლენებს შეეხებოდა და დაცვის ხარისხი მოითხოვა ვიდეო მასალის პקיცებულება სტანდარტთან. ან თუმცა ბრალდებამ განაცხადა რომ მისთვის არ უცნობებია დაცვის ხარეს სამდკიცევლების წარმოમავლობის შესახებ, სასამართლომ ეს ასე თქვა და არგუმენტი გაიზიარა და უარი უთხრა დაცვის მხარეს ამთკიცებლის Darthis თაობაზე და რაც არასწორი გამარტება კანონის და რატომ კანონის თანახმად არევალ არის ვალდებული დაცვის მხარე რომ წარმომადგენლობის სახე ფაცნობის ბრალდების მხარეს წარმომადგენლობის სახე funda აცნობა სასამართლოს რაც შეასრულა თუმცა მიუხედავად ამისა სასამართლო ძალიან არასწორად განმარტა ეს კანონი და არმისადაცვის ხარეს აი ამ ვიდეო მასალის და ფოტო სურათებზეც იყო საუბარი. აი ამ მასალის თითქოსდა და ნაშკარადაც და არათლებაბ მდგომარეობაში ჩააყენა. რომელიც კონსტიტუციით და შესაბამისად სისხლის სამართლის პროცესში და საერთაშორისო სტანდარტები დაიყო ყველა გარანტირებდობით, გარანტირებულია, რა თქმა უნდა, ეს აბრალდებულისთვის ან გასასჯელისათვის. ამ შემდეგი საკითხი ეს არის, ანუ მე მინდა ახლა ხაზი ანუ უდანაშაულობის ეს პრესუმცი아 რამდენად дирღეოდა კანონის უზენაესობისაის პრინციპის დარღვევა აი რა გამოიკვეთა ამ იმართულებით და შერჩევით მართლსაჯულებასაც თუ შევეხებდით ანუ ეს ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ საქმეებში საქმის მასალებში განაჩენის ტექსტში ასევე ბრალდების ფორმულირებაში ხშირად შეხვდებით ესეთ ფრაზას დაუდგენელ დროსა და ვითარებაში ნარკოტიკებთან დაკავშირృత დაუდგენელ დროსა და ვითარებაში შეზენა ანუ გამოდება მერ დაადგინა რომ რა ვითარებაში და საერთოდ შეიძლება თუ არა ბრალდებია რომ დადია რა თქმა უნდა თუ ვერ დაადგენს მაშინ ეჭვი როგორც ისი პრინციპი არის რომ ყოველი ეჭვი უნდა ესე ვქნა სასარგებლო გადატყდეს ბალდებულიც თუმცა ეს ის საკმეა სადაც ეჭვი არ არსებობს იმიტომ რომ დაუდგენელია საერთოდ ანუ ეჭვიც კი არ არსებობს შესაბამისად უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევა სამწუხაროდ მსგავსი ფრაზა როგორც გზალიან ბევრი ბრალდების ტექსტში არის იგივე თქვა ნარკოტიკულ დანაშაულთან დაკავშირებ დაუდგენდროს ადავითარება შეიძლება ნარკოტიკული საшვალება დაუდგენდროს ადავითარება შეიძლება ცეცას როლი იარაღი თუმცა მიუხედავམ წარმოძებამ ვერ დაადგინა ამ პირის მიერ შეძენა მ აინც პირები პასუხისგებაში იქნენ მიცემული აი მუხლის გამო უდანაშაულოს პრეზუმცია ასევე დაირღვა იმ ოთხით რომ ertet საქმეზე ის იყო თუ არცები შაქრეაზურეშვილის საქმეზე 26 მაისს ესკორტის საქმე როდესაც იგი დამნაშავის კონტექსტში მოიხსენიეს 26-დან 27 მაისს უკვე როდესაც ვთქვათ ალბათ განოძიება იყო ხოლმე დაწწებული და განეჩენი არისო რადგან რა თქმა უნდა თავ დადანაშაულების პრეზუნცია დაირღვა ამ შემთხვევაში სერიოზულად. ანუ ანუ ეს იყო ძირთანაც ჩვენ ხარ ასეც მოvastari თავバリ სისხლის სამართლის საქმები რომლებიც განვიხილეთ და ეს პრობლემები რა წარმოშვა თქვენი კლევა ასევე შეეხებოდა და ხა ძალიან საინტერესო თემა ანუ საქმები გაქვთ თქვენ ამოღებული და შესწავლილი სამწუხაროდ ჩვენ ამ მოკლედროში ვერ ვახერხებთ ამ საქმების განხილვას და იქაი კონკრეტულ ეტული ჩნომილებების დაფიქსირებას, მაგრამ აი მეორე საკითხი მინდა რომ მოვასწრო დროში ჩავეტიოთ. ეს იყო ადმინისტრაციული დარღვევები, ანუ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათ ასაქმები, რომლებიც ასევე გამოიკვეთა, როდესაც თქვენ ამ საქმეებში ისწავლეთ, იგივე ეს 26 მაისს 2011 წლის 26 მაისს და ამ ფოტორეპორტიორთა საქმე საქმეებში თუ არ შეძლებთ 12-მდე საქმე შეიწავლეთ. ანუ რა გამოიკვეთა ამ ხრივ და შემდეგ როგორც უთე ერთ-ერთი თუმბა ძი საქმეა განხმაურებული, როგორც გააშღერეთ და ამ თემასთან დაკავშირებით. აა, ანუ ადმინისტრ მე-12 ადმინისტრაციულ სამთადაროათა საქმე შევისწავლეთ. დარღვევები გამოვლინდა როგორც სპირთა დაკავების დროს, ასევე სასამართლო განხოვის ეტაპზე და შემდეგ დროებითი მოთავსებისიზოლატორში. დაკავების დროს მასიურად არ ხდებოდა პირისათვის ულფლებების განმარტება, არ ეძლეოდა დაკავებულს ოჯახისათვის შეტყობინების საშუალება და გამდენ მე- კამალუბაშში ბევრ მაოჯახმა მოიხსენება 26 მაისის პერიოდში, 26 მაისსა და 27 მაისს არიწოდა სადიმყოფებოდა მათი ოჯახის წევრი. დაცვის უფლებას უზღუდავდა როგორც დაკავების დროს არ უმარტავდნენ, და თუკი პირმა თავად იწოდა რომ მქონდა დაცვის უფლება, არაძლევდნენ ადვოკატთან დაკავშირების საშუალებას. სამწუხაროა რომ დაცვის უფლება შეузღუდა სასამართლომაც, იმიტომ რომ რეალურად араგონივრული ვადას აძლევდა მაგალითად იგვედუნბაძის შემთხვევაში ყო არსებ სხვა შემთხვევა, რითაც 15 წუთამდე მისა დაკავებას იმისათვის რომ ადვოკატს დაკავშირება და შემდეგ ადვოკატი გამოცხადებული იყოს შესაძლებელი იყოს ეს არის араგონივრული რამ და რეალურად ნიშნავს რომ დაცვის უფლება შეეზღუდა. იყო დარღვევი და სასამართლო განცხადვებით مين დააუძრებდა თამშნო რომ პროცესები გრძელდებოდა და ძალიან ფორმალური იყო 5-8 წუთი ნახევარი და დიახ, ანუ ხო წარმოგიდგენიათ 5-8 წუთი და თუნდაც ნახვარ საიც გამოებაში რამდენთან არის შესაძლებელი საქმის გარემოების ყოველმხრივი და ობიექტური განხილვა შეიძლება რა თქმა უნდა და ალბათ ისიც რო თქვა ადმინისტრაციულ პროცესში დამატებითაც შეუძលია მოსამართლეს მოიძიოს ისე ფურებებით თუნდაც არათუ დამატებით წარგემ მწკიცულებებსაც კი არის უკლებდა სამხრივად იზიარებდა პოლიციალთა ჩვენებებს და რეალურად არაპროპორციულ საფრთხესაც კი უფარდებდა بيرებს და ბოლოს ძროებით მოთავსებული ზოლატორთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო, ადგილი ქონდა ღირსების შემლახავ ქმედებებს დაკავებული პირთან მიიმართ არასათანადო მოპყრობას, ყოველგვარი პირობა რომელიც დადგენილი არის იგივე ინსტრუქციის მიხედვით რომელიც უნდა კონდეთ პირებს დროებით მათავსაების ძელატორში იყო და არ ყოულობდა სტანდარტებს და რა თქმა უნდა საერთაშორისო სტანდარტებს და კონვენციის ნებადობა ამ შემთხვევაში არ ეს აკავებდა და იგივე ფიზიკურ ძალდებასთან დაკავშირებით რამდენმე პირი შეთხვევაში იგივე მურმანდუბაც შეთხვევაში ასევე ანდრეი გორა შეთხვევაში დაკავების დროსაც კი ხონდა რა სათანადო მოპყრობას ადკინი აი დიდი მადლობა. ინო, აი თქვენ ახერხება ჯმოთ ყველაფერი ერთად თქვენ როგორ ფიქრობთ? აი ეს რეკომენდაციები, რაც თქვენა გაქვთ ახლა, აი ეს კულევები, რა შედეგს მოუტანს? აი ზოგი გიგინ Give Mars, აი განოძიების პროცესში დაშვებულ შეცდომის იგივე Mars საჯულების Mars საჯულების სამართლიან განხორციელებას. ანუ ეს რა შედეგს მოგიტანს? ანუ თქვენი როგორც დიგიტი юристის შეფასება მაინტერესებს. მე ვიმედოვნებ, რომ ჩვენს კვლევაში და კვლევებში დაფიქსირებული პრობლემები მ არ დარჩება ესე ვთქვათ ფურცელზე და ფიქსირებ უპრობლემებად და რეკომენდაციებად და ეხლა მაიც გამოვლინდება ნება იმისთვის რომ თქვათ იგივე საკაუნდებლო ცნებები რაც საჭიროა რომ ეს პრობლემები არ იყოს ასევე შემდგომ პრაქტიკაში იქნება რომელიც უნდა არსებობდეს რომ მსგავსი ტიპის პრობლემები არ იყოს გამოვლენილი იქნება და აღარ მოგვიწევს მსგავსი პრობლემების გადაგდება დიახ იმედია ეს ამ საკითხებთან დაკავშირებით უკარასმელი იქნება ანუ ეს კლება მიდის devkiten esse ro vtkat rom is lapsusebi rats aris siskhis samartlis protseshis siskhis samartlis kodekshi qo ai unda gamosortdes ro analogiurad igive sakmebi rodesats ikneba ariqos ais protsesualuri darghovebi da shesabamisad aseve datsvis mxaresats kondes anu tavisi ufleba ganakhortselos shesabamisad samartliarat datsos misi ais shesab ubravo davamatep ro chuen ekhlatso monitoringebt ai akhal negrozotebla akhal dakavebebs romen ts ძალიან საინტერესოა და ვაგძელებთ და მონიტორინგებას ისე როგორც ვაモニტორიგებდით ძალსაქმებს და რა თქმა უნდა თუ კი მსგავსი იგივე ან თუნდაც განსხვავებული მაგრამ კანონდარღვევები გამოვლინდება ამის სახეთ დაგეთახმებით ნინო და ეს არის ძალიან კარგი ინიციატივა ანუ ის რაც მოხდა ანუ ეხლა ჩვენ რამდენს გქონდა დღეს გადაცემა თქვენი შეხეთ რა ეს ყველაფერი ასე წმეწყო რა თქმა უნდა ეხებოდა არსულს, ჩვენს არსულს, რომელიც მოხდა 2015 წლის 26 მაისის ფოტო-რეპორტიორ დასანგმებსაა, ეს არის ჩვენს ისტორია არა მარტო სამართლებრივი ცხოვრებაში, არამედ ისტორიაში რაღაც ჩავილა გამაღრამ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ იურიდიტა ასოციაციამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა არ გააგრძელონ კულტურის საკმაოდ ხშირი დაკავებები მიმდინარეობს და იგივე ანუ თუ განმეორდება იგივე და პროცესუალური დარღვევები, ეს უკვე ნამდვილად აღარ ეპატიება არცეთ ორგანოს და ჩვენ თქვენ რა თქმა უნდა ხელს უწყობთ ამ ყოლაფერს და ჩვენ ჩვენს ჩვეულებრივ ადვოკატებთან, ამოქალკო საზოგადოების წარმომადგენლებთან და ყველამ ვისაც შეგვიძლია რომ ამ პროცესში რაღაც წვლილი ჩვენი შევიტანოთ, აუცილებლად თუნდა დავდგეთ მოწოდების მიმართლезде ის რაც იყო და ხდებოდა აღარ არასოდეს აღარ უნდა განმეორდეს და რა თქმა უნდა თავרוბავ შესაძლებლობასთან ამის სანება უნდა გამოხატოს სამხრევად არ მოხდება ეს პროცესი ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ ეთერში ჩვენს ეთერში მობძანებისათვის მადლობას მოახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს მომავალ შეხვედრამდე грипитсажаро ჩვენ არ ვამჯობინებთ думલ્સ ვსაუბრობთ ყველაფერზე რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს ჩაერთე მოიფიქრე დაინტერესتي მოგვაწოდე იდეები და თემები грипитсажаро ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე